Vladimir Boçerishvili's სახელობის ცენტრალურ სტადიონზე საქართველოს ჩემპიონატის პირველი ლიგის ოფიციალური სეზონი ტყიბულის მეშახტემ და ჭიათურის ჭიათურამ გახსნეს. მეტოქეთა კარში ბურთის გატანა მოთამაშეებმა ვერ შეძლეს და შეხვედრა ფრედ ანგარიშით 0-0 დასრულდა. შემდეგი კალენდარული მატჩი 6 სექტემბერს მეშახტესა და ცხინვალის ლიახვს შორის გორის მუნიციპალიტეტის მოედანზე გაიმართება. ტყიბულელი სპორტსმენი საქართველოს ჩემპიონისა და კლუბის მეშახტის მთავარი მწვრთნელის დავით გვენეტაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ვეტერან ფეხბურთელთა შორის შეხვედრა ტრადიციად იქცა და წელს იგი ტყიბულის ცენტრალურ სტადიონზე მეორედ ჩატარდა. მეშახტემ ამჯერადაც ქუთაისის ტორპედოს უმასპინძლა და მეტოქეთა კარში ბურთები მალხაზ ფორჩხიძემ, ზაზა სიხარულიძემ და კახა ბაბუხადიამ გაიტანეს. მოწინააღმდეგე გუნდიდან გოლების ავტორები მიხეილ აშვეთია, გიორგი მეგრელიძე და ზურაბ იონანიძე გახლდათ. ამ საინტერესო მატჩის ორგანიზატორმა მეშახტის ყოფილმა ფეხბურთელმა კახაბერ არსენიძემ გამოვლენილი საუკეთესო მოთამაშეები ამირან არსენიძისა და დავით ნოზაძის სახელების დაწესებული პრიზებით დააჯილდოვა. ეს გაიხსნა ჩემპიონატი. Როგორც მოგეხსენება, ჩვენ ტრადიციულად რთული მეტოქე ტყიბული ჭიათურის თამაში თანავდებს ხელვარება. პირველი თამაში ყოველთვის ძნელია სათამაშო. Ну ამ თამაშის ხარისხის მიხედვით ალბათ არა ვარ ჩვენ კმაყოფილი თამაშით, უფრო მეტი შეიძლება. ალბათ თამაში დამთავრდა ლოგიკურად, ფრე იყო ის შედეგი, რომელიც თამაშის ხარისხის მიხედვით იმსახურება. Ну ჩვენ უნდა ვეცადოთ გამოვასწოროთ ჩვენი სატურნინო ჯერ ახლა დაწყებულია, რთული ჩემპიონატი არის და ყველანაირად ყველა ქულას ოქროს ფასი აქვს. თამაშმა დაგვანახა რომ საკმაოდ ბრძოლისუნარიანი გუნდია, თუმცა დასახვეწია ჯერ კიდევ მწვრთნელებს და ფეხბურთის მესოურებს, ალბათ ყურადღება მიმართებს აი ნაკლავანებებზე იმისათვის რომ გამოასწორონ მოსული მაყურებელი კმაყოფილი იყვნენ თამაში და აქ შედეგზე არა იმდანაც ორიენტირებული, რამდენადაც გუნდ მომდა დადოს გუნდი მოედანზე იბრძოლოს ძოლის უნარიანობა უნდა გამოავლინოს, გამოამჟღავნოს და მაყურებელთა გული მოიგოს. ტრადიცია გრძელდება ტყიბულში, დავით გვენეტაძის სახელობის მატჩი არაერთი წელიწადი გატარდება ქალაქ ტყიბულში, ვინაიდან მას დიდი დამსახურება ჰქონდა ტყიბულის ფეხბურთის გულშემატკივრებთან და ამიტომ ჩვენ ყველანაირად შევესწრებით მისი სახელის ნიადაგზე დიდხანს შევიკრიბოთ და ვაკეთოთ სიკეთე ქალაქ ტყიბულში და მის ნიადაგზე ყველა წარჩინებულ ფეხბურთელი სულ მოიყრის თავს და დააფასებს მის სახელს. წარმატებას უსურვებს ასევე ტყიბულის გულშემატკივრებს. დამსახურება არის კახა არსენიძის, რომელიც ორგანიზატორი არის, უკვე მესამე წელი არის მამაჩემი სახელობის თასს თამაშდება და ძველი ვეტერანები, ვინც მამაჩემთან ერთად თამაშობდა ან წვრთნელად იყო ან რაღაც ფეხბურთში შეხვედრა ერთმანეთს, ტორპედო ქუთაისი ჩამოყალიბდა და ყოველ წელს ესე გამოიმართოს. და დიდი მადლობა ყველას მამაჩემის მეგობრებს, ქალაქს თვითონ და რა თქმა უნდა ორგანიზატორ კახა არსენიძეს და ყოველთვის ტრადიცია გაგრძელება, ესე ვაპირებ სულ გაგრძელებას. ვიესალმებ რასაკვირად ჩვენს მეს ქუთაისიდან, რომლებიც ყოველწლიურად აკეთებენ, ყველაფერი კეთება იმ ზგულიზებს, ეს არ დაიწყება და ეს ტრადიციული გახდეს. ვიესალმებ ესეთ ღონისძიებებს, კარგია, უკვე მეორე წელია მომიწია აქ ჩამოსვლა. კარგად არის ორგანიზებული ყველაფერი. მინდა ორგანიზატორებს დიდი მადლობა გადაუხადო. აუ ჩვენ რაც შეგვეძლო დღეს მაქსიმუმიც ვითამაშეთ და გავახარეთ მოსული ხალხი. რაც შეძლოთ ვითამაშეთ. მაგრამ რა ვქნათ. ან მოვიგებთ, ან წავოთ, ან ფრე იქნება. ჩვენი კოლეგები არიან, მეშახტეები არიან, მაღაროელები და რო გავაწყენინოთ არ შეიძლება კიდე.